მილოსნებისა და მისი ლიდერის სოფელობაში იდეოლოგიაში ყოფილი დადასტურება. ყოველდღე მაგნოლიას ხუჭა მასში დაკერდებული. მიშახ მასში. ქუჩების სახელწოდების შეცვლა ყველა ქვეყანა გვემხობა თავზე. დემოკრატია საფრთხისქვეშაა, სახელმწიფოებრიობა საფრთხისქვეშაა, ხალხს წაართვეს არჩევნების უფლება, ხალხს წაართვეს ნორმალურად სახელმწიფოებრივი განვითარების უფლება. ამათი სურვილია, რომ მონათ გვაქციონს უყველა, როგორც არიან თვითონ. განსხვავება რა არის? ახლა ჩვენ ყველა მონები ვართ, მაგრამ ჩვენ ვართ მეამბოხე მონები, რომელსაც აქვს ეს მონები, ესენი შემგუებელი მონები არიან, რომელიც აფიქსირებენ თავიანთ პოზიციას ერთი ოლიგარქის სტრუქტურიდან გამომდინარე.